ექიმების გულგრილობა თუ ჯამთველობის მდგომარეობის გაუარესება, რა გახდა გურის ცენტრალურ საავადმყოფოში 80 წლის ქალის გარდაცვალების მიზეზი. ზემბირა მდივნიშვილის ოჯახი საავადმყოფოს მედპერსონალის კონკრეტულ სახელებსა და გვარებს ასახელებს და დირექციას მათ გათავისუფლებას თხოვს. გარდაცვლილის შვილი ექიმების ბრალეულობის დასადგენად ახლა ექსპერტიზის პასუხს ელოდება, რომელიც ორ თვეში გახდება ცნობილი. გორმეჩი კი მათ მიმართ გამოთქმულ პრეტენზიებს არასერიოზულად მიიჩნევა. ნიკა გაბლიშვილი და მედია ილურიძე დეტალებით. დედაჩემი კარგად უცხრდება, მაგრამ სიმართლემ და იზე იმოს. გორმეჩი გარდაცვლილი 80 წლის ზემბირა დივნიშვილის ოჯახი კლინიკაში მომუშავე ექიმებს გულგრილობაში ადანაშაულებს. ნინო ტატანაშვილი ირწმუნება, რომ მისი დედის გარდაცვალების ერთ-ერთი მიზეზი კლინიკაში მომუშავე მედიკოსების არაპროფესიონალიზმი და პაციენტის მიმართ გულგრილი დამოკიდებულება გახდა. გარდაცვლილის შვილმა ექიმების ბრალეულობის დასადგენად ექსპერტიზის ბიუროს უკვე მიმართა, რომელმაც ზემბირა დივნიშვილის სიკვდილის მიზეზი ორ თვეში უნდა დაადგინოს. ლელები არან ზედოდ მაგზამანტყობაში. 80 წლის ქალი ყმარა ბევრ ახალგაზრდას აჯობდა. ისე კარგად გამოიყურებოდა, ნეტა მეთქი ავად მაინც ყოფილიყო და ვიტყოდი რომ დაიღალა ავანტყოფობისა და მოკუტა ქალი მეთქი. პოლოსა გამოწურამენ და მე რეკო დასუშვებენ. რაც იქ უყავით ერთი თვის განმავლობაში, ერთი ადამიანი არ ჩამოსულა ცოცხალი. სულ კვდარი და კვდარი. იქამდე სანამ 80 წლის ქალის სიკვდილის ზუსტი მიზეზი დადგინდება, ნინო ტატანაშვილი გორმეჩში, კონკრეტულად კი რეანიმაციულ განყოფილებაში მომუშავე ექიმების სამსახურიდან გათავისუფლებას ითხოვს. მისი თქმით, მოხუცებული კლინიკაში მიმდინარე წლის 28 აპრილს თავის ტვინში სისხლის მიმოქცევის სისტემის მოშლის დიაგნოზით შეიყვანეს და ის იქ ერთი თვის განმავლობაში მკურნალობდა. ტატანაშვილის მტკიცებით, პაციენტს ექიმებმა სათანადოდ არ მიხედეს, რასაც ფატალური შედეგი მოჰყვა. თარმა რომ ნევსი გაუკეთა სისხლის აღებაზე, უთხარ აქ რომ ჩემზე სწავლობო სისხლის აღებასაო. მე აიყვანეს რეამინაციაში და ცოტა ხნის მერე ფაციენტმა მითხრა რომ ოპერაცია სჭირდებაო. ოპერაცია ჩატარდა ძალიან კარგად. მეორე დღესით გამოვიდა კომიდან. მესამე დღესით მე ავედ რეამინაციაში და მიცნო. ჩემმა ბიჭმა უთხრა რომ მაჩვენეთ ბებია ჩემო და ბებია მისცა რომ აიყვანეს საღამოთი, რონახა ძალიან ცუდი სუნი ასდიოდა და ენა გამოუყო. რაო ბებო, პირიქით კივაო და კიო ისაო, თავი დაუქნა ხოდო. აბა გაღე კარგად პირიო და ტელეფონით ჩააშუქა და ეს პირი იყო ჩაბიტონები. მერე გადახადა და ფეხი აინტერესებდა ის ნატკენი ფეხი და ეს ნატკენი ფეხი მოღრეცილი იყო და სადღაც რკინაში იყო შევჭობილი. სამედიცინო დაწესებულების მიმართ გაჟღერებულ ბრალდებებს კლინიკაში პასუხობენ. დაწესებულების დირექტორის მოადგილისთვის გარდაცვლილი ქალის ოჯახის წევრების პრეტენზიები მიუღებელია. ლადო კებულაძის თქმით, პაციენტს შესაბამისი მკურნალობა ჩაუტარდა, თუმცა მისი გარდაცვალების მიზეზი გულისა და ფილტვების უეცარი უკმარისობა გახდა. სამედიცინო პერსონალის ხრივ რაიმე გულგრილობას ან ექიმურ შეცდომას ან ზერელი დამოკიდებულებას ნამდვილად ვერ ხედავ. ჩატარდა ოპერაცია წარმატებულად, თუმცა ასაკიდან დაავადების მიმდინარეობიდან რადგანაც ეს იყო როგორც ჩვენთვის ცნობილი არის მეორე განმეორებითი ინსულტი, ასაკმა და დაავადების მიმდინარეობა შედეგი საბოლოოდ დააყენა ფატალური. როგორც კებულაძე ამბობს, პაციენტის ოჯახის გაღიზიანება მედპერსონალის მხრიდან მათი გეგმის განხორციელების ხელის შესრამ გამოიწვია. კერძოდ დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ ნინო ტატანაშვილი უგონო მდგომარეობაში მყოფი დედისაგან ქონების გადაცემაზე ხელმოწერის მოპოვებას ცდილობდა, რისი საშუალებაც მათ არ მისცეს. ჩვენ ხელი შეუშალეთ ქმედებას ქონებრივი დავის თაობაზე, რომელიც ჩვენთვის არის ცნობილი. მისი ამ ქალბატონ გარდაცვლილი ქალბატონის ოჯახის სამი წევრი ყველა ცალცალკე ფიქრობს ვის დარჩეს ქონება და უნდოდათ ერთსაც, მეორესაც და მესამესაც, რომ რეალემაციურ დარბაზში მომხდარიყო თანხმობის მიღება უგონო მდგომარეობაში მყოფი პაციენტისაგან. ამას ახლა ჩვენ ნამდვილად დავეთანხმებოდით. გარდაცვლილის ოჯახსა და სამედიცინო დაწესებულებას შორის დაწყებული დავა შესაძლოა სასამართლოში გაგრძელდეს. ეს კი იმ შემთხვევაში, თუ ექსპერტიზა ტატანაშვილების ეჭვებს კიდევ უფრო გაამყარებს. რა გახდა 80 წლის ზემფირა დივნიშვილის გარდაცვალების ზუსტი მიზეზი, ამ კითხვას პასუხი ორ თვეში უნდა გაეცეს.